სოფლის მეურნეობის მინისტრის სამუშაო ვიზიტით კახეთში ჩავიდა. შალვა ფიფიამ შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის ფარგლებში წნორში ადგილობრივი მეწარმის საწარმო დაათვალიერა. მის მოწყობისთვისაც 50,000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. სამინისტროს პროგრამის მესამე კომპონენტის ფარგლებში 25 ბენეფიციარზე 5 მილიონ დოლარზე მეტი სესხი გაიცა, რომელიც მეღვინეობას, მეცხოველობისა და მარცვლეულის საშრობებისთვის საგანგებო შენობის აშენებას მოხმარდება. Უპრეცედენტო ცირემიწიან ფერმერთა ხელისწყობის პროგრამა. რა თქმა უნდა, არის მოლოდინი, რომ ამ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ხედარები ძალიან დიდი მიწა არის დამუშავებული, არის მოლოდინი, იქნება საკმაოდ ხმოსავალი. თავისთავად უმნიშვნელოვანესია ასეთი ტიპის საწარმოები, რომლებიც ჩაიბარებენ მოსავალს, ან იყიდიან მოსავალს, დამუშავებენ მას და გაყიდნენ შიდა ბაზარს. ბანკიდან გამოვიტანე 50,000 დოლარი სასაწყობ მეურნეობის მოწყობისათვის. Ну, Алазнисველზე არის რაღაც 27000 ჰექტარი სახნავი მიწა, სადაც მოყვანილი პროდუქცია ხშირად დგება საფრთხის ქვეშ, დაბინავება ამის ძალიან რთულია სასაწყობო მეურნეობის ნაკლეობის გამო და ამიტომ ციხვილის გვერდზე მოაწყე 1000 კვადრატული მეტრზე სასაწყობო მეურნეობა. პროგრამი ბანკი დაახლოებით 10 წელი არის რა ჩართული აქტიურად აგროსესხების დაფინანსებაში და როგორც კი შეღავათიანი აგროსესხების პროექტი დაიწყო, რა თქმა უნდა აქტიურად ჩავერთეთ ამ პროექტში და ამ ორივის განმავლობაში დაახლოებით 6 მილიონ ლარზე მეტი გავეცით და დაახლოებით 260 მეტმა ფერმერმა ისარგებლა ამ შეღავათიანი აგროსესხების